de vous affirmer qu'en fait, si vous voulez partir, vous devez rester dans ce domaine-là. Est-ce que je vais passer, ça te fait quelque chose pour aller voir le chèque, on a la pression, on va voir le chèque, on a pas le temps pour l'autre. Comme ça, on va se faire des rangs, on va se faire des débats. J'espère que je suis, mais j'espère que je vais commencer à se faire d'arrêter. On va vous laisser gagner tous les bas. Et ça, je suis. C'est un business, j'espère que ça, on va gagner. Et c'est une sasse de chèque. T'as tout à l'heure, j'ai dit, on va débrouiller votre service. C'est ça. J'ai dit, on va débrouiller ça, on va te faire le bas. T'as une carrière d'homme. Компанияზე დაზენს თანადგომა. Მე მართლა ვერ ვისწავლიდი. თქვენ რომ არა და ტოვითა სამინისტრო რომ არ წერულობდი. კი ბატონო, უცხერ შედაზენი აგზელებს დაწყებულ ტრადიციას, უცხერ ჩვენ თანამშრომლობთ ტოლისა და განსახლების სამინისტროსა და ვაფინანსებთ სტუდენტებს, რომელთაც არ აქვთ ეკონომიკური საშუალება წარჩინებულ და ნიჭიერ სტუდენტებს. ეს ჩვენ განვიხილავთ ამას როგორც ინვესტიციას საქართველოს მომავალში, როგორც მოიხსენება განათლებაში ინვესტიცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესდღეობით და ამითი ჩვენ ვაძლევთ ამ ადამიანებს შანს, რათა ისინი გახდნენ წარმატებული და პროფესიონალი მომავალი ჩვენი ქვეყნის, მათ განახორციელონ ის, რაც ბუნებამჩადო მათში რეალურად გაუკეთონ, რეალიზება თავი ატნიჩთ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამას მივახცევთ ერთობლივად. სახელი გვარი ბრძანა ბაიჭაძე, კომპანია ზედაზენის კომერციული დირექტორი. რეალურად ჩვენ დასაფასებელია და ჩვენ განსაფუძველებელია. აქტება ეს პროცესები და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა გეტყვით, რომ ჩვენი კომპანია უცხო შედაზენი აგრძელებს გადაჭერას იმ პროექტებს, რომელსაც ჩვენი პროფესიონალიზმის მიღწევების სახით გამოდის ქვეყანას. ჩვენ ქვეყანას წინასწაურობთ სამთო შემოხვიდოდით და პირველ რიგში საქმის აკეთებთ, რასაც ქვია სწავლის დაფინანსება, იმიტომ რომ თქვენ სამშვიდობოდ ეს არის ქვეყნის ყველა ყველას მოწყვეტა. ამიტომ დამკვეთა შეგვიძლია. მოცხოვრებაში იყო ბევრი ისეთი ეტაპები, რომელიც მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო კომპანიას, რომელმაც განახორციელა ასეთი ქველმოქმედება. ქველმოქმედება, რომელიც ხორციელდება განათლებაზე, განათლებაში, მხედველობაში მაგდენილი სტუდენტების და ფინანსების საკითხი. და მინდა წარმატება უსურვო თითოეულ სტუდენტს, რომელმაც მიიღო ეს და ფინანსება კომპანიისგან, რომელიც 2013 წლიდან აწარმოებს ასეთ ქველმოქმედებას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. და სწორად წარმატონ ეს ყოველივე ინსტანციური დახმარება. და თქვენ ისმენით ასეთ საქველმოქმედო თემაზე, რომელიც და მე იმენი მოხშობენის ტოლფანანის გადაჭრის გათავისებულიას და ამ იმამის ნიკას რაძე ტურიზმის ფაკულტეტი სოფიშურის უნივერსიტეტის ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადა კომპანია ზედაზენს და ტოვითა და განსახლების სამინისტროს ჩვენ თანადგომისთვის და დაფინანსებისთვის, იმისთვის რომ მოგცეს საშუალება ვისწავლოთ და ჩვენს ქვეყანას გამოვადგეთ.